უბრალოდ მოვყვები სად ვცხოვრობთ ჩვენ და მინდა რომ ყურადღებით დააკვირდეთ. თუ შეიძლება რუკა გამოიტანეთ ეთერში რა. აი ეს არის ჩვენი სამშობლო საქართველო. თვითონ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე ორი გაყინული კონფლიქტი გვაქვს. ჩვენ სამხრეთით, ჩვენი ორი მეზობელი, აზერბაიჯანი და სომხეთი. ერთმანეთთან ომის მდგომარეობაში იყვნენ 2020 წელს, ეხაც სამხედრო დაპირისპირების მდგომარეობაში არიან. უფრო სამხრეთით, თურქეთი შეჭრილი არის სირიის ჩრდილოეთით და ოკუპირებული აქვს მისი ტერიტორიების ნაწილი. ასევე ერაყის ტერიტორიაზე ეხლაც მიმდინარეობს საბრძოლო მოქმედებები, განფორმირებები როგორც სირიაში, ისე ერაყში აქტიურად ბრძოლის რეჟიმში არიან. ლიბანში მოქმედებს ჰეზბოლა, რომელიც ურტყავს ისრაელს და ისრაელი პასუხობს. ისრაელი ეხლა არის ომის მდგომარეობაში ირანთან, ირანის ტერიტორია იბომბება. ანუ ჩვენ სამხრეთით ყველა ომობს. ჩვენ ჩრდილოეთით აგერ რუსეთი, რომელთანაც ჩვენ გვაქვს გაყინული ომის მდგომარეობა, ჩრდილო დასავლეთით უკრაინა, რომელსაც უკრაინას და რუსეთს აქვს ერთმანეთთან ომი და მთელი შავი ზღვის აკვატორია ეხლა არის საბრძოლო მოქმედებების ზონად გადაქცეული. აქა ვართ ხალხო. ვიღაცებს თავი რო წარმოუდგენიათ, რომ სადღაც აი აქ ცხოვრობენ, მიუნხენსა და არ ვიცი პრაღას შორის რო წარმოუდგენიათ ვიღაცას თავი, ხო? ცხოვრობთ აქ, აი აქ ცხოვრობ შენ, აქ ბომბავენ ატომურ რეაქტორებს.